მოგესალმებით. დღევანდელ ვიდეოში განვიხილავ გერმანული ბრენდის Bosch-ის ავტომატური მომზადების ყავის აპარატის მოდელს, რომლის დახმარებით ძალიან მარტივად ერთ თითის დაჭერით შეძლებთ მოიმზადოთ თქვენთვის სასურველი ყავის სახეობა. სენსორული დისპლეის საშუალებით შესაძლებელია ისეთი ყავის სახეობის მომზადება, როგორიც არის ამერიკანო, ესპრესო, კაპუჩინო, ლატე მაკიატო და კიდევ ბევრი სხვა. სიმძლავრე აქვს 15 ბარი, Bosch-ის ყავის აპარატის საფლავი კი გამზადებულია უმაღლესი ხარისხის კერამიკისგან, რომლის უპირატესობებიც არის დაბალი ხმაურის დონე, დაფქვის მაღალი ხარისხი, ასევე ინარჩუნებს ყავის არომას და არ უცვლის გემოს. ასევე აქვს არომა double shot ტექნოლოგია, რომელიც უზრუნველყოფს უფრო ინტენსიურ არომატს და ნაკლებ სიმწარეს, განსაკუთრებით ძლიერი ყავის მოყვარულთათვის. ინტეგრირებული რძის სისტემა და one touch ფუნქცია იდეალურ ქაფს ერთი ღილაკით ქმნის, ხოლო double cup რეჟიმი საშუალებას გაძლევთ ერთდროულად ორი ფინჯანი მოამზადოთ. წყლის სავზი აქვს ლიტრა და 900-იანი, მარსვლის კონტეინერის მოცულობა კი 270 გრამია. ვფიქრობ, ეს მოდელი დაგეხმარებათ, რომ დილა დაიწყოთ სრულყოფილი არომატით და რაც მთავარია, ეს პროცესი იყოს მარტივი, სასიამოვნო და კომფორტული. დღეისათვის სულ ეს იყო, ჩემს მიერ განხილული მოდელი კი შეგიძლიათ შეიძინოთ როგორც ელიტის ნებისმიერ ფილიალში, ასევე ონლაინ i.gz-ზე.